მე მარცვალი ვარ, ღმერთის კალთინა გადმოვარდნილი და ღმერთმა იცის რა მელოდება. ჩიტის ჩიჩახვი თუ ქვის საწოლი, ეკალბარდები თუ თბილი ხნული. მე არ მეგონა თუ ასე ძნელი იყო სიკვდილი. სუსტი ყოფილა ადამიანი, რადგან არ იცის, როგორ იმართლოს ან ვის წინაშე იმართლოს თავი. ამიტომ ვკვდები და ველოდები სამარადისო წყდიაც და დუმილს. თანდათან ვეღარ ვარჩევ სახებს უიარაღო დემონსტრანტების, რომლებიც უკანიხევენ ნელა და მკაცრ პეიზაჟს უერთდებიან. უერთდებიან ან ისე გვანან, რომ უკვე ვეღარ გამირჩევია ხისგან სხეული, ქვისგან სახე, ცისგან თვალები. ადამიანი ჰგავს იმ ქვეყანას, რომელსაც მისი სამშობლო ჰქვია, ხოლო სამშობლო თავს ურჩევნიათ ადამიანებს და არამონებს. არა სხეულის, არამედ სულის საჭურისობას ნიშნავს მონობა. და ვინც სხვას არ თმევს თავისუფლებას, მონა ისიც. ბედნიერია ყოველი თვალი, თუ კი სიმართლეს უყურებს იგი. მე ასე მჯერა და ჩემი სული ნათდება, როგორც მინდურის ნაწილი მაშხალის შუქზე. მაგრამ თავარი წყდია ჩერჩება, რადგან იმ მინდურს არც საწყისი აქვს, არც დასასრული. ამიტომ ვკვდები. ვკვდები და ჩუმად საკუთარ სისხლის გუბეში ვწევარ და ველოდები სამარადისო წყდიაც და დუმილს. ჩემი სხეული სისხლის გუბეზე ხიდივითაა გადამხობილი დასასჯელებსა და დამსჯელებს შორის. მალე დასრულდა ჩემი ცხოვრება, შეუგნებელიც და შეგნებულიც, მაგრამ სიცოცხლე ჯერ არასოდეს არ მდომებია ასე მტანჯველად. ასე არასდროს მომნატრებია დედა და წყალი და ძველი ჩემი საწოლი. მე იმ საწოლზეც ვწვებოდი ხოლმე ასე უძრავად, რომ დამესვენა და განმეცადა სამოგრძნობა თავისუფლების. ასე საგანი აწვება საგანს გამოთიშული ტანის სიმძიმით. ახლა ჩემს ტანში სხედან ტყვიები, როგორც ხეცები ღრმა ზოროებში და თუ ქვეყანას მართლა მოაკლდა ეს რამდენიმე გრამი სიკვდილი, მე კმაყოფილი ვიქნები ამით. მაგრამ არ მინდა და არც მგონია, რომ ჩაეტიოს გაზეთის სვეტში ჩემი ვნებები და სურვილები. ჩემი სიკვდილის ერთადერთ მიზეზს სიცოცხლე ჰქვია, ხოლო გაზეთი ადვილად კვდება როგორც ფრინველი. სამარადისოდ მოუწყდი ქვეყანას, რადგან სამხედრო წესდების მუხლებს მთლად ვერ დაემთხვა ჩემი სურვილი. ვერც ამ მუნდირმა ვერ გამიდევდა მარადიული ეჭვი და შიში და მეც ტკივილით მოუწყდი ქვეყანას, როგორც წყდებიან საკრავს გამები. ხნუს ვერ მონახავს ყველა მარცვალი, რომ პურად იქცეს და დააპუროს მშიერი ხალხი, ანდა ხედ იქცეს და მის სტოტებზე ჩამოჯდეს ხოლმე ჩიტების გუნდი. ამიტომ წევარ და ველოდები სამარადისო წყდიაც და დუმილს. ჯარის სამშობლოს მტრისაგან იცავს და სიცოცხლესაც მხოლოდ სამშობლო მოსთხოვს ჯარისკაცს. ვერც ჯარისკაცი ვერ ეტყვის ვარს, თუ აქვს და იცის საკუთარი ჭერის და პურის გემო. თუ მზეს აფასებს და თუ კუსავით ყოველთვის თან არ დაათრევს ჯავშანს. თუ შეუძლია, რომ მოიკვეთოს ფეხები, რომელსაც გადაყავს გზიდან და დაითხაროს თვალები, რომელიც ასწუნებს მხოლოდ. ფიქრის უფლება ყოფილა თურმე ყველაზე ძვირი, რადგან ცხოვრების ავანჩავანი ფიქრში ერკვევა. ხოლო სიცოცხლეს ვერ დაგიბრუნებს ვერც ერთი ღმერთი. მე კი ვფიქრობდი გზითა და სიცხით გაბრუებული და დაკანცულიც, ყაზარმის დოლითა და საყურებით დაფეთებულიც. ჯერ არ არსებობს ტვინის რენტგენი და ვერ გაიგებ, რას ფიქრობს კაცი, მაგრამ გჯეროდეთ, რომ ვერასოდეს ვერ შეითავსებს ბოროტს და კეთილს. ბევრი კანონი არსებობს ქვეყნად, მაგრამ მე მწამდა ერთი კანონი: თავისუფლების და სიყვარულის. მაინც ყველასთვის უცხო არ ახლა. ამხანაგებმა დამცხრილეს ტყვეით, ხოლო საბრალო დემონსტრანტებში ჯერ არ ჩამქრალა ეჭვი და შიში. არ შეიძლება, რომ ტრები იყვნენ უიარაღო დემონსტრანტები. არ შეიძლება, რომ უსასრულოდ მხოლოდ ძლიერი იყოს მართალი, მაგრამ თუ სხვებიც არ მიეხმარდნენ, როგორ დაიცავს სიმართლე სუსტი? მე კი ჩუმად ვარ, როგორც მარცვალი ღმერთის კალთინა გადმოვარდნილი და ღმერთმა იცის რა მელოდება. ჩიტის ჩიჩახვი თუ ქვის საწოლი, ეკალბარდები თუ თბილი ხნული. მე ჯერ მინდოდა, რომ ესარგებლა ღამის წყდიადით, დემონსტრანტებს შევერთებოდი და ჩემი სისხლი მიმეცა მათთვის, როგორც ნიშანი პატიოსნების და ერთგულების.
პატივისცემ ის ღირსია ყველა, ვისაც სამშობლო შერჩა და უყვარს. ვისაც სამშობლო უყვარს და ცდილობს აღარ დაადგას ქედზე უღელი. არ დაამციროს ადამიანთა ყველაზე დიდი მონაპოვარი, ყველა ნაყოფზე ტკბილი ნაყოფი. თავისუფლება. მე წასვლამ სურდა, მაგრამ გუშაგი სიგარეტს წევდა და სიგარეტის წითელი თვალი გზას მიკეტავდა. ხოლო ჯარისკაც, რომელიც ბანაკს ტოვებს თავისით გუშაგის ტყვიაელის კეფაში. მე არ მჯეროდა, რომ გაიგებდა ჩემს პატიოსან სურვილს გუშაგი. არ მინდოდა, რომ ასე ადრე მოეჭრათ ჩემი ცხოვრების დოტი. ძლივს ამოზრდილი და მოხიბლური ამ ქვეყნიური წვიმით, ქარით, ზითა და თოვლით, ცითა და ზღვებით და იმ სოფლელი გოგოს ზურნელით. ნუ თუ საკუთარი სისხლის გუბეში უნდა მეცქირა ჩამავალი მზისთვის. ნუ თუ ვერასდროს ვერ მოერევა და ვერ განდევნის ბოროც კეთილი. თუ სიკეთეა სულის საწყისი, ვიღას ჭირდება ამდენი სისხლი და რატომ კვდება ადამიანი, თუ დამტკიცება უნდა სიმართლის? რატომ ვერ ძღება ყველა სტომაქი კუთვნილი პურით, წყლით და ჰაერით? ადამიანი უფრო მეტია, ვიდრე ჰგონია, მაგრამ აქამდე ვერ უპოვნია საბრალოს თავი და გადის მისი მოკლე ცხოვრება შურში, მტრობასა და სიძულვილში. შენ რატომ უნდა გეძინოს სუდად, თუ მე რაღაცით ვარ ბედნიერი? ან რატომ უნდა გეძინოს მშვიდად, როცა მე ვწევარ სისხლის გუბეში? უცნაურია. მაგრამ ჩემსავით ბევრს ჩაუყლაპავს ბოლო ცრემლები სიმწრის, სიბრაზის და სინანულის. მეც, რა თქმა უნდა, ნანობ სიცოცხლე, ძალიან მალე დასრულდა იგი, მაგრამ არ ვნანობ ასე, რომ მოუკვდე. რაღაც ეს ნიშნავს ასე სიკვდილიც. რაღაც ეს ნიშნავს, რადგან ამ ქვეყნად, გარდა ბოროტისა, არის კეთილიც. მეორია ჩემზე პატიოსანი, ჩემზე ჭკვიანი, მოყვარულიც და როგორც ტყიდან მეორე ტყეში გადავთ ქარებს თესლი ხეების, ისე გადადის გულიდან გულზე ჩვენი ფიქრები, სურვილები. ცახონ ვრცელია, მაგრამ ამ ცაშიც ეჯახებიან ღრუბლებს ღრუბლები. ამ შეჯახებას მოაქვს ქუხილი, ქუხილს კი ცეცხლი, რომ შუქით გზა გაინათონ წვიმებმა ბნელში. ხოლო წვიმები კლდებსაც რეცხავენ და კაცის გულსაც. და როგორც ბროლის მაღალ ტაძარში, მთელი ქვეყანა შედის წვიმაში.